იცი რა მაინტერესებს მართლა? დღეს რომ მიდიოდა ბახო სამსახურში, ხო? რომ მიდიოდა, ისეთი გახარებული იყო, ისეთი გახარებული მიდიოდა. არ ვიცი, აი ძალიან უხარო და ხო არ გაშორდით თქვენ? მე ძალიან რაღაცა საკულით რაღაცები და ეგ. გოგო, გითხრა ეხლა რა რატო იყო ესე? მანქანის სანახავად წავიდა და თუ მოეწონება ვიყიდით. თამარ. ესე იგი შენ ხო? ესე გამოდის რომ ხე უნდა მოჭრა იმისთვის რომ მერე გარაჟისთვის ადგილი გაითავისუფლო. ო, მიხვდი ეხლა რატომ მინდა ხოლმე? ხო და მე გეტყვი ეხლა შენ. მანქანა კი არ უნდა იყიდოს ბახო. უნდა იყიდოს ვირი. ვირი იყიდოს, ამ ხის მოჭრაც არ დაგჭირდება, ამ საჭმელიც არ დაჭირდება, ფოთლებს შეჭამს ეს ვირი და მათესაც ხმის გამცემი ეყოლება. თამრი, შენ იცინი იქეთინო? აი მე ვაშიკო როგორ გამაცინე თამრი ვირზე ამხედრებული..